Compania Aqualainic tavazobt auzis gare da shi damopirketebistvis saciro qvela sakhis produktsias. Es auzi mopirketebulia kompania Serapulis Paipuris Mozaik. Aseve garshemo perimetri mopirketebulia specialuri antislipit, konkretul shemtkhovashi aiam pilit. Kompania Serapulis aks antislipebis parto archivani, romlis natsili tsakhari sarmovi. Aseve auzis garshemo perimetri shesadzlebelia mopirketis dekit. Aqualainic წარმოადგენს კომპანია Sidex-ის პროდუქციას, რომელსაც აქვს ფერების პარტო ასორტიმენტი, არის ყინვა მედეგი და ასევე ანტისლიპი და გამოირჩევა იმით, რომ მარტივად შეიძლება ნებისმიერი ფილის დემონტაჟი და მონტაჟი. ეს აუზი აღჭურვილია მოძრავი სახურავით, ეგრეთ წოდებული პავილიონით. პავილიონის უპირატესობა მდგომარეობს მაშინ, რომ წლის ნებისმიერ პერიოდში შეგვიძლია აუზის გამოყენება. ასევე წყალს იცავს დაბინძურებისგან და მინიმუმამდე დაყავს წყლის ტემპერატურის დანაკარგვა.